გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და თქვენ ალბათ ეხლა მკითხავთ, ანუ სახეზე რა მჭირს, რატო არ ეგეთი, ანუ შეშინებული და იმიტომ რომ მე ვუყურებდი ახალ ამბებს და იქ მე საერთოდ მაგას კამერაზე არ ვიწერდი და თქვეს რომ ისა რომ მაგ რაღაცა ატომურ ელექტროსტანციაზე ელექტროსადგურზე, ანუ რაღაცა ავარია მოხდა და ეხლა რადიაცია იქნება მალე ქალაქში და ნუ უნდა რამენაირად გადავრჩე, ხო და ეხლა აი ზუსტად მაგისთვის ჩავრთე კამერა და დღეს ჩვენ უნდა რამენაირად გადავრჩეთ. ვიყიდოთ ყველაფერი რაც დაგვჭირდება, საჭმელი, წამლები და ასე შემდეგ და ჩავიდეთ ბუნკერში, რომ აუცილებლად გადავრჩეთ, ანუ ხო. და მოდი უკვე ჩვენ ნელ-ნელა, ნუ უკვე დავიწყოთ. და ჯერ მე ეხლა წავალ ზემოთ და ავიღებ ჩემი სეიფიდან ფულს. ხო. კიდევ აი მე დამჭირდება ჩემი ბარათი, ტაკ, სად არ მაქვს? აი. და ეხლა წამოქვევით, მეგობრებო. და ისა ეგეთი კოსტიუმი ჩავითვათ, რომ რადიაციისგან დაცულები ვიყოთ. წესით აი აქ უნდა იყოს, ხო? ვდგამთ და ვიცმევთ, ხო? აი ეგრე გამოვყურები და მაგას ვაუქმებთ. ხო, მოდი უკვე ნელ-ნელა გავიდეთ. საერთოდ სახლიდან და ვაიმე დავკეტოთ მე ვთქვი და რაღაცა მანქანა დავასპაუნოთ, აი ესა მაგალითად. და სად არის მანქანა? აი. მოდი ეს შევღებო და ეგრე მწვანედ მაქსიმალური სიჩქარე და უკვე წავედით მაღაზიაში, იმიტომ რომ დრო არც ისე ბევრი გვაქვს მეგობრებო. მაღაზია იქითაა. მეგობრებო, მივდივართ სწრაფად ვაიმე მეგობრებო, ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ ავარია არ მოხდეს. და აქ პარკირება გავაკეთოთ და შევიდეთ მაღაზიაში. ავიღოთ კექსი, წყალი, აი ეს ენერგეტიკული სასმელი და კოკა-კოლა რაღაცა არ მინდა და მაგრამ სენდვიჩი, პიცას ავიღებ კიდევ, ნაყინს ავიღებ, იმიტომ რომ ჩვენ ბუნკერში ხომ ალბათ ცხელა და მაგიტომ. ხო, მეტი მე არაფერი არ მინდა და მოდი მაგიტომაც აი ეგრე ვქნათ. ახ ნუ კარგი. და ისა, ჩემი მანქანა აქ რას აკეთებს? აა, ხო, გამახსენდა, მე ხომ არ დავკეტე. მოდი ეხლა აი ეგრე ვქნათ, დავკეტოთ, რომ არავინ არ მოგვპაროს. ხო. და მთავარია ის ნაყინი ჩვენს ბუნკერში სწრაფად შევჭამოთ, რომ არ დაგვიდნენ. ეხლა მე საავადმყოფოში უნდა შევიდე და წამალი ვიყიდო. იმიტომ რომ ეგეფ იქ და ვინ იცის, ანუ რამდენი ხანი შეიძლება ვიყოთ იმ ბუნკერში და მაგიტომაც თუ რაღაცა დაგვემართება, რომ ანუ აი წამალი რომ გქონდეს. ხო მართალია. მოდი აქ ისა ბარათით არ შეიძლება და მაგიტომ ანუ აი ფულს დავუგდებ აქა. ხო აი აიღეთ და ავიღებ წამალს. ხო. და აქ ჩავჯდეთ მანქანაში. ესე. всё. წამო მეგობრებო. მოდი კიდევ. წავიდეთ ჩვენი მანქანა ავავსოთ. თორემ ეხლა უკვე გამიჩერდება ჩემი მანქანა, ცოტა ბენზინიღა დარჩა და აქ ეგრე აი. დავდგათ ჩვენი მანქანა, ნუ აი აუცილებლად აი ეგრე ვქნათ. და აი ჩვენი მანქანა ბენზინით ავავსოთ. შემდეგ კიდევ გავრეცხავ, მჭირდება ეს ყველაფერი მეგობრებო. და მეგობრებო, თუ არ მოგწონთ მე ეხლა როგორ გამოვიყურები ბოდიში, მაგ ყველაფერს ვერ მოვიხსნი, იმიტომ რომ ყოველ წამს შეიძლება რომ რადიაცია უეცრად ეგრე გამოვიდეს. და მაგიტომაც მაცვია. ბუნკერშიც მაგაში ვიქნები, მაგრამ მაგ მასკას ნიღაბს უფრო სწორად შეიძლება მოვიხსნა, დავფიქრდები კიდევ თემზე. всё, მანქანა უკვე კაი, всё ბენზინით და მოდი ეხლა ჩვენი მანქანა გავრეცხოთ. всё, წყალი წამოვიდა და მოდი წავიდეთ და გავრეცხოთ ჩვენი მანქანა. კარგი და წავიდეთ. ჰა? სტოპ. მეგობრებო, რა ხდება იქ? ჰა, სტოპ, სტოპ, მაღაზია იწვის? ვერ გავიგე. მართლა? რა ხდება მეგობრებო? ტაკ, სწრაფად უნდა აი ეს ავიღოთ. აი ეგ და სასწრაფოდ ვაიმე. და სასწრაფოდ ეს ყველაფერი აი ეგრე ვქნათ. ეს რატომ არ ქრება? მეგობრებო, არ ქრება ეს ხომ? ტაკ, აბა ჩავაქროთ, ჩავაქროთ. ო, აქ ჩაქრა. აი აქაც ვაქრობთ, აქაც. ეტყობა ეგრევე არ ქრება, ცოტა დრო სჭირდება მაინც. და აქ მთავარია ჩავაქროთ აქ ყველა. და აქ კიდევ აი ეგრე ვქნათ. და всё მეგობრებო, მგონი ჩავაქრეთ. ფუხ, კარგი საქმე გავაკეთეთ ისე. მე ახლა ბურგერ ბარში შევალ, რომ ცოტა შევჭამო, თორემ ეხლა რაც ვიყიდე იმას ვერ შევჭამ, ეს იქ საცხოვრებელს ისაი, მაგიტომაც მე ეხლა შევალ თვითონ მაგ ბურგერ ბარში, ბურგერს შევჭამ. წავალ სახლში და უკვე დაველოდები, სანამ ეს რადიაცია შეიქმნება უკვე. გადავიხადოთ ფული აუცილებლად. და ავიღოთ ჩვენი სადილი. მოდი აი აქ დავდგათ და შევჭამოთ. გემრიელი ბურგერია. всё, ბურგერი მორჩა. მოდი ეს ავიღოთ და უკვე წავიდეთ ნელ-ნელა სახლში, იმიტომ რომ ყველაფერი რაც მინდოდა რომ ვიყიდო, ვიყიდე. და მაგიტომ უკვე გავქანდეთ სახლში. წესით ჩემი სახლი იქაა თუ არ ვცდები. არა, აქ არ არის. ცოტა სხვა ადგილასაა. მეგობრებო, მაგას ყურადღება არ მიაქციოთ. ჩემი დედის ტელეფონი რეკავს. აი აქ არის. ჩემი სახლი. მოდი მე გარაჟში ჩემ მანქანას უკვე აღარ შევიყვან, რომ მერე სწრაფად უკვე წავიდეთ. მოდი უკვე შევიდეთ სახლში და დაველოდოთ, სანამ რაღაცა დაიწყება. აბა აქ რას ამბობენ ტელევიზორში? აბა ახალ ამბები ჩავრთოთ. სად არის ახალი? აი. ახ, რას ამბობენ? მეგობრებო, ამბობენ რომ უკვე რადიაცია ნელ-ნელა უკვე გარეთ გამოვიდა და მაგიტომაც უნდა ეხლა გამორთოთ ტელევიზორი და ბუნკერში წავიდეთ სწრაფად, სანამ საერთოდ ზუნთქვა მაგ ნიღაბშიც შეიძლება იგავთ. და აბა ცოტა მოვიხსნა ნიღაბი. ვაიმე მეგობრებო, ვაიმე რა ცუდი ჰაერია უკვე სწრაფად უნდა ისე უნდა გავაკეთო და წამო სწრაფად ბუნკერში. და არა მეგობრებო, მე არ ვაპირებ რომ სახლი ბუნკერი დავდგა, მე ერთ სხვა ბუნკერში წავალ, რომელიც უკვე მომზადებულია და ეხლა ნახავთ რა ადგილია, ვაიმე მეგობრებო. так, სწრაფად. სწრაფად. აი აქ პარკირება გავაკეთოთ და მეგობრებო, თქვენ თუ არ იცით, თუ აქ აი ჩავხტებით და აი ამ სადღაც აი მაგ ადგილას გავცურავთ თვითონ. აი აქ, აი ეგეთი აი საიდუმლო ადგილია. გავიქეცით. შემდეგ კიდევ აი აქ უნდა გავიქცე. და არა მეგობრებო, მე აქ არ დავიმალები, ეს არც ისეთი ღრმა ადგილია. მე შევალ აქ და როცა მაგ ლამპას დააჭერ, ეგეთი საიდუმლო ადგილი იხსნება. მოდი ეს დავკეტოთ. ხო, დავკეტოთ. და აი აქ აი ეგეთი ადგილია. მეგობრებო. აი ეგრე, ესე იგი. ჩვენ ალბათ გადავრჩებით 100-იანი. და მოდი მე ეხლა აი მოვიხსნი მაგ მას, მაგ ნიღაბს. ფუჰ, დამცხავ მაგ ნიღაბში, მაგრამ კოსტიუმს არ მოვიხსნი, ვიქნები მაგაში. და მოდი ყოველი შემთხვევისთვის კიდევ მოდი აი ეგ ავიღოთ, რადიაციის საზომი. ფუჰ. ნუ კარგი მეგობრებო, მე ახლა ამ ვიდეოს დავამთავრებ, არ დაგავიწყდეთ ლაიკები დასმა და ჩემი არხის ხელმოწერა. და იმედია მე გადავრჩები. ფუჰ, კარგი, ყველას ნახვამდის.